უგისალმებით ყველას, ღმერთმა გაგახაროთ, დაგლოცულთ, წყალობა და მადლი არ მოგაკლოთით ოულ თქვენთაგანს. მე მინდა რომ დღეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წიგნის, მოციქულთა საქმის გამარტება გამაგრძელოთ კვლავ. ჩვენ ვისაუბრეთ მესამე თავის შესახებ, დავასრულეთ მესამე თავი, რომელშიც მოთხრობილი იყო თუ როგორ განკურნა პეტრე მოციქულმა კელუბელი, ანუ ხეიბარი ადამიანი, რომელიც დედის მუცლიდან გახლდათ ესეთ მდგომარეობაში და მას სვავდნენ ხოლმე ტაძრის კარიბჭესთან, ესე აკიდებული მიყავდათ და სვავდნენ, მას საერთოდ არ შეეძლო სიარული. და ეს სასწაული იესო ნაზარეველის სახელით მოახდინა პეტრე მოციქულმა ყველას დასანახად. რასაც მოაყოლა შემდეგ ცხადია თავისი ქადაგებაც და მოდი ვნახოთ, ანუ ყველაფერს მოციქულები იყენებენ იმისთვის, რომ ქრისტეს სახელი განადიდონ და ისაუბრონ მისი აღდგომის ჭეშმარიტებაზე და მისი ღვთაებრიობის ჭეშმარიტებაზე. მოდი ვნახოთ, რა ხდება ახლა უკვე მეოთხე თავში. დავიდრე იტყოდეს ღა იგინი ერსამას, ეტყოდეს ღა იგინი ერსამას, მოიწინეს მათზე და მღვდელნი იგი და ერისთავი იგი ტაძრისა იმის და სადუკეველნი. ანუ იმ დროს, როდესაც საუბრობდნენ და ქადაგებდნენ მოციქულები და ძირითადად ამ შემთხვევაში პეტრე მოციქული ქადაგებდა და ესაუბრებოდა ამ ადამიანებს, ამასობაში მოვიდნენ მღვდლები, ტაძრის თავდგმურები, ვინც იყვნენ იქ, ვინც პატრონობდნენ იქაურობას და სადუკევლები. ანუ ეს პრივილეგირებული ადამიანები, ის ადამიანები სწორედ ვისი დირიჟორობითაც მოხდა ჩემძვირფასებო იესოს შეპყრობა და მისი ჯვარცმა და მოკვდინება. ანუ მათ გაიგეს, რომ რაღაცა აჟიოტაჟია ტაძრის სიახლოვეს, რა ხდება და მოვიდნენ და აღმოაჩინეს, რომ მოციქულები ქადაგებენ და გაიგეს, რომ თურმე რაღაცა კურნებაც მოხდა იესოს სახელით. მობილნი და მკსინვარენი სწავლისა მისთვის ერისა და მითხრობისა იესოს მიერ აღდგომისათვის მკვდრეთით. ანუ გაგიჟებულები არიან რა, რომ ახლა რო გონიათ, რომ პრობლემა მოაგვარეს იმით, რომ იესო ჯვარზე გააკრეს და მოკლეს, აღმოჩნდა, რომ სულაც არ არის ესე. იმიტომ რომ აგერ ხედავს, რომ მოციქულები ქადაგებენ უკვე იესოს აღდგომას და აღდგომილი იესოს სახელით აღასრულებენ სასწაულებს. ანუ მათი გეგმა ჩაიშალა, რომ ეგონათ, რომ სიკვდილი საუკეთესო საშუალება იყო, მოკვდინება იესოსი, რომ ერთხელ და სამუდამოდ დასრულებულიყო იესო და მისი სწავლება, ხედავენ, რომ ამით ვერაფერი ვერ მოაგვარეს. და პირიქით, აგერ ხედავენ, რომ იესოს სახელით ქადაგეს პეტრე, იესოს სახელით ინათლებიან ადამიანები. ჩვენ ნახეთ, რომ 3000 ადამიანი მოინათლა ერთ დღეს, სწორედ იმ დღეს, როდესაც პეტრე მიქადაგე, იმდენად დიდი ძალა ჰქონდა მის სიტყვას სულიწმინდის მიერ სავსეს. და ეხლაც უკვე ნახეს, რომ კიდევ საოცარი სასწაული მოხდა კურნებისა დაახლოებით, მსგავსი იმის ამაზეც მე გაგიმახვილეთ ყურადღება, როგორიც აღასრულა უფალმა, ჯერ კიდევ ხორჩი მყოფმა, როდესაც განკურნა ბრმად შობილი ადამიანი. და ეხლაც რაღაცა ესეთი სასწაული მოხდა, ადამიანი, რომელსაც დედის მუცლიდან არ ჰქონდა უნარი სიარულისა, დადის და ამას ხედავენ და თვალს უსწორებენ. ახლა მობილნი და მკსინვარენი, ანუ ძალიან გაბრაზებულები, განრისხებულები, აი გაწიწმატებულები არიან, გამწარებულები, რომ აი რა ხდება რა, მოკლედ რით ვერ მოაგვარეს ეს პრობლემა, რომ აქ კიდე რაღაცები ხდება იესოს სახელით. და დაასხეს მათზე და ხელნი მათნი და მისცეს იგინი დამარხვად ხვალისა, რამეთუ შემწუხრდებოდა. ანუ შეიპყრეს მოციქულები და საღამოვდებოდა უკვეო და მეორე დღემდე დააკავეს, ასე ვთქვათ რა. და თან ახლა მიაქციეთ ყურადღება, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება აქ იმას, რომ
იესოს აღდგომას ქადაგებენ ეს ქულები. ჩვენ ვიცით, მოგვიანებით თუ ჩვენ მივალთ იმედია, მივალთ ღმერთის წყალობით, შემდეგ უკვე პავლე მოციქულის ეპისტოლეებამდე და განვარდავთ მასაც, იქ ვნახავთ, რომ პავლე მოციქული პირდაპირ ბრძანებს, რომ აღდგომა არის სწორედ ქვაკუთხედი ჩვენი სარწმუნოებისა. Dar omara აღდგომა აბსოლუტურად ფუჭი იქნებოდა მასში ჩვენი სარწმუნოებრივი ცხოვრება. აღდგომაზე არის დაფუძნებული ეკლესია. ამიტომაც მოციქულები ქადაგებენ აღდგომას, ქრისტეს მკვდრეთით აღდგომას უქადაგებენ ყველას. რაზეც გიჯდებიან, რა თქმა უნდა, უფლის მოწინააღმდეგეები და მისი მკვლელნი. Და მრავალთა, რომელთა ესმა სიტყვა იგი მათი რწმენა და იყო რიცხვი იგი მორწმუნეთა იმათ, ვითარ 5000 ოდენ. Ანუ ხედავთ თქვენ, აი მიაქციეთ ყურადღება კეთილი ხალხო. Razi ak sa ubari, da, ro. Sami eta si adamiani ho moi natla. Petres pirul kada gebozi. Da shem de gamisa ho, kidev khuti eta si adamiani gakhta murtsmune. Sheileba iseni jeran munatulgan, rasats mutsikhule ara dastures, magram is ro mat irtsmunes mkudretit aghdgare Iesusi. Imit oră s-o le-mi si sa helit moahtine sa sa uli mutskule ma, konkretul at Petrem, i sinit vzatari, nu kuro še uvrten, Kristes ahla da arse u leglesie, sa nu im sami atas ki de hutia ta siru še uvrten, sa tanez ras si strapit hdeba, na hit. Rogo ucep hdeba, ga urceleba, Kristes sa uli bisa, misi adgumi še sa hep sa uli bisa, da tkvene hai erti cutit anu idine, trahteba, აი იმ ფარისევლების, სადუკევლების, მღვდლების და აი ამ საშინელი ადამიანების გულში, როდესაც ხედავენ, რომ დამარცხდნენ და არაფერი არ გამოუვიდათ და მათ მიერ მოკვდინებული ადამიანის სახელზე სასწაულები აღესრულება და ხალხი ხდება მორწმუნე და ინათლებიან მის სახელზე. რა დღეში იქნებიან, ხო წარმოგიდგენიათ, მაგრამ კიდევ ერთ მომენტზე მინდა გაგიმახვილოთ ყურადღება, რომ როგორი როგორი, როგორ შეიძლება დააბრმაოს ადამიანი, ამაზე ხშირად უსოხოლმე ხას, მისმა ხვარძლმა, ბრუტებამ, შურმა, რომ ხედავენ, ხო თავიანთი თვალით ხედავენ, აი ხო შეიძლება, რომ ინანონ, ხო შეიძლება მიხვდნენ, რომ არასი სულელე გავაკეთეთ კაცო, ეს როგორ დაგვემართა, როგორ ვერ ვიცანით ჩვენთვის განკაცებული ღმერთი, ჩვენ ხო უპირველეს ყოვლისა გვევალებოდა ეს, რომ გვეცნო და ადამიანებისთვისაც გაგვეცნო. რა როგორ დაგვემართა ესეთი რა? აი ხო შეიძლება რომ გამოფხიზლდნენ, მიხვდნენ, მაგრამ არა. აპარტავნება არ აძლევთ მათ ამ საშუალებას. გასაკანს არ აძლევთ ამისას. Და კვლავ იგივე მიმართულებით აგრძელებენ სულას, რომ როგორ მიხედონ, როგორ მოუარონ ამ პრობლემას. Და იყო ხვალისაგან შეკრება იმ მთავართა მათთა და ხუცესთა და მწიგნობართა იერუსალიმს. მეორე დღეს შეიკრიბნენ იერუსალიმში. Და ანა, მღვდელმოძღვარი და კაიაფა და იოანე და ალექსანდრე და რაოდენი იყვნენ ნათესავისაგან მღვდელმოძღვართას. ალბათ ნაცნობი სახელებია, ხო? ჩემ კეთილ მსმენელებო, გვახსოვს კარგად, სწორედ ის ადამიანები, ვინც ქრისტე გაასამართლეს. Მოუწყეს მას ყველაზე უსამართლო სასამართლო, რაც კი საერთოდ კაცობრიობას ახსოვს და გამოუტანეს მას სიკვდილის განაჩენი. Იგივე ადამიანები იკრებებიან ახლა უკვე შეშფოთებულები და შეფიქრიანებულები იმით, რომ გრძელდება ის პრობლემა ბრჭყალებში, მათთვის პრობლემა, რომელიც მათ ეგონათ, რომ მოაგვარეს. Და დაადგინეს იგინი შორის მათსა და კითხვიდეს, ანუ ლაპარაკი ამ შემთხვევაში უკვე მოციქულებზე. დააყენეს მათ შორისო და ეკითხებიან. ურსავის დროზე იესოს ეკითხებოდნენ, ხო გახსოვთ? შენახარო ძეღვთისაო. რომლითა სახელითა ქმენი თქვენეს? ვისი სახელი და რა ძალით აღასრულეთ თქვენო ეს სასწაული? აი ამასაც მიაქციეთ ძალიან ხოთ ყურადღება რა. ბრმადშობილი შემთხვევის ესე იყო. ის კი არ უხაროდათ, რომ ბრმადშობილი, ბრმად დაბადებული ადამიანი თვალხილული გახდა და ესეთი საოცარი სასწაული მოხდა მათ შორის. Არა, ის აინტერესებს რა, რომ შენო რა უფლებით აკეთებ ამას? თან შაბათ დღესო როგორ გაბედა ეს, რომ გააკეთა?
ლაზარის ადგინება გაიხსენეთ. ის ჩაბაც მოხდა. კუდრეთით ამდგარი ადამიანის მოკვლა რო უნდოდათ იესოსთან ერთად ზობის დღესასწაულზე. აი როგორ შეიძლება რომ დაბრმავდეს და დააბრმავოს საკუთარმა პატივმოყვარეობამ და ამპარტავნებამ ყველაზე გონიერი ადამიანიც კი. აქაც ნახე რა სიკითხებია. რა ძალით აღასრულებთო და რა უფლებითო თქვენ ახლა ამ სასწაულს. ის კი რომ გაეხარდით რა ბიჭო, რა მაგრები ხარ თქვენ, რა როგორი მაგარი ამა გააკეთეთ. აკონა დიდონ, არა, ესე კრიტიკულად ეკითხები. იმიტომ კი არ ეკითხებიან, რომ თაყვანისცენ მას, მისი სახელითაც აღასრულეს მათ ეს სასწაული, არა. რომ რაღაცაში გამოიჭირო, რაღაცაში ცილი დასდო. აი ამიტომ ეკითხები. მაშინ პეტრე აღივსო სულითა წმინდითა და რქვა მათ. თავარნო ერისანო და მოხუცებულნო ისრაელისანო მიმართავს მათ. სულის მენდით აღვსებული პეტრე მოციქული. უკვე თუ ჩვენ დღეს განვიკითხვით ქველის საქმესაზე და კაცისა უძლურისასა, რომლითა ესე ცხონდა, თუ ჩვენ იმისთვის ვართო დღესო აქო, შეპყრობილი თქვენს მიერ და სასამართლოს გვიწყობთო, თანახე თავიდანვე ამხილა პეტრემ ისინი რა, რა უგუნურები ხართო. რისთვის შეგვიპყარეთ, რისთვის დაგვიჭირეთ, რომ ჩვენ კეთილი საქმე გავაკეთეთო და უძლური ადამიანი გავკურნეთ და გავაცოცხლეთ. და თუ კი ამის გამო ვართ ხე შეკრებილი და ამას მეკითხებითო, ცხად იყავთ თქვენ ყოველთა და ყოვლისა ერისა ისრაელისა. ყველა მიცოდითო და ყველას წინაშე ვაცხადებთ. ვითარმე სახელითა იესო ქრისტე ნაზარეველისათა, რომელი თქვენ ჯვარს აცუდ, რომელი კი ღმერთმა აღადგინა მკვდრეთით, ამის მიერ დგას ესე წინაშე თქვენსა ცოცხალი. სწორედ იმ იესო ნაზარეველის სახელით მოხდა მისი განკურნებაო, ვინც თქვენ გაასამართლეთ და ჯვარზე გააკარეთ და მოკალეთ. სწორედ მან კუდრეთით ამდგარმა იესომ, რა თქმა უნდა, ეხა ის თუ მკვდარი დარჩებოდა, როგორ განა გააცოცხლებდა სხვას და როგორ გააღასრულებდა სასწაულებს, ხო? ანუ ცხადი იყო უკვე პეტრეს მიერ ნათქვამიდან, რომ ვერ მოკალი თქვენი სიკვდილი მას ვერ ეუფლა, იმიტომ რომ ის განკაცებული ღმერთი იყო და ის მოერია სიკვდილს აღდგა. და ჩვენ, მისი მოციქულები, მისი სახელით, სული წმინდით აღსილების, სული წმინდით, რომელიც სწორედ მან მოგვივლინა, ვიქმთ აი ამ სასწაულებს. და საბოლოო ჯამში ვინ იქმს? თავად იესო. იმიტომ რომ მისი სახელით ხდება ეს ყველაფერი. და ეხა თქვენთან გაიაზრეთ ხოლმე ეხა რა ხდება იმად გულში, რომლებიც აი ამ ყველაფერს ესე ცხადად და კადნიერად ისმენენ პეტრე მოციქულისაგან. და ესე არს ლოდი იგი, რომელიც შეურაცხ იქმნა თქვენ მიერ მაშენებელთა, რომელიც იქმნა თავს საკიდურთა. გაახსენა პეტრე მოციქულმა დავითს წინასწარმეტყველის ფსალმუნიდან სიტყვები. სწორედ ეს არის ის ლოდი თავსაკიდური, თქვენს მიერ შეურაც ყოფილი. როგორ წერია ხო, გახსოვთ ალბათ ფსალმუნში, ლოდი რომელიც კი შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა. უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთ. იესოა სწორედ ის ლოდიო, სწორედ მასზე დაწერა დავით წინასწარმეტყველმაო, სული წმინდით აღსებულმა. სწორედ მასზე იწინასწარმეტყველა. და არავინაი არს სხვით ცხოვრებაი და არც აღა არს სახელის სხვაი ცასაქვეშე მოცემული კაცთა, რომლით ამცა ჯერ იყო ცხოვრებაი ჩვენდა. და ნახე როგორ მოუჭრა ახლა პეტრე მოციქულმა. სხვა გზა და სხვა საშუალება ცხოვრებისა, ანუ ცხოვნებისა, ანუ ღმერთთან შერიგებისა და საუკუნო სიცოცხლის დაბრუნებისა არც არსებულაო, არც არსებობს და არც იარსებებს ცისქვეშეთში. არც სხვა სახელი არ არსებობს, რომელიც მიერაც იქნება სიცოცხლე და ცხოვნება ადამიანთა შორისო და ადამიანთა გულშიო, გარდა იესო ნაზარეველის სახელისა. აი ეს მტკიცე და კადნიერად ეუბნება პეტრე მათ. ხოლო იგინი ხედვიდეს რა პეტრესა მას განცხადებულებასა და იოანესსა, ანუ როგორც ჩანს ეს ორი მოციქული ხალხი შეპყრობილი,
და დაუწოდეს რამე თუ კაცნი უციგნონი არიან და უმეცარნი და უკვირდა იცოდნეს ეგინი რამე თუ იესოისთანა იყვნენ ანუ ყველა მიცოდა რომ გაუნათლებელი ადამიანები იყვნენ პეტრეს და ივანეს მოგეხსენებათ ყველას კარგად რომ ისინი იყვნენ მეთევზეები ხო მათ არ ქონდათ ელემენტარული განათლებაც კი თუმდაც იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ძალიან ღარიბი ოჯახებიდან იყვნენ და დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენლები გახდნენ გაუცებულები და გაკურებულები უსმენენ ეს განსწავლული ფარისევლები და მწიგნობრები ეხლა თუ რამდენად ცოცხალი რამდენად ძლევამოსილი დალაგებული და როგორ გითხრათ როგორი სიტყვა მოდის მათგან და არ დაიციან რომ გაუნათლებელი ადამიანები არიან როგორი განსწავლულობა ჩანს მათი წმინდა წერილში იმიტომ რომ ისინი ხო სული წმინდამ განაბრწნო მომენტალურად და უკვირთ ისევ როგორც ის უკვირდათ რომ უცხო ენებზე რო ალაპარაკდნენ სულთმოფენობის ჟამს რომ ჩვენო კაცო სხვადასხვა ერის წარმომადგენლები ვართ ვაქო და ყველას ჩვენ ენაზე რანაირად გვესმისო და კაცს ამას ხედვიდეს მათთან ამ მდგომარესა განკურნებულსა და ვერ ეძლო მათთან ცდილობად და დასტური მათი ქადაგებისა იქვე იდგა ადამიანი რომელიც ყველამ კარგად იცოდა იმ ადამიანს ვინც განიკურნა ყველა იცნობდა გუშინდელი დამჯდარი კი არ იყო იქ სამათხოვროდ ბავშვობიდან იქ იჯდა მიყავდათ დასვავდნენ და საღამოს მოყავდათ უკვან და ყველა იცნობდა ამ ადამიანს იქ ტყუილი უკვე გამორიცხული იყო ვერაფერს ვერ მიჩქმალავდნენ ვერაფერს ვერ დამალავდნენ ფაქტი წინ ედგათ მათ იესო ნაზარეველის სახელით განკურნებული ადამიანი კელობელი დედის მუცლიდან და ძალიანაც უნდოდათ რომ კიდე რამე ეთქვა თუ რა მაგრამ ვერაფერს ვერ ამბობდნენ ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ დაბუღმელები და გამწარებულები არიან რა რო აი მიზეზი არა აქვთ რა ერთი სული აქვთ რომ პეტრე და ივანე დაგლიჯონ ნაკუწებად მაგრამ ვერ ახერხებენ ამათ და ბრძანეს განსვლა იმათი გარეშე კრებულისაგან და იტყოდეს ურთიერთას ანუ ბრძანესო გაეყვანათ გარეთ ეს მოციქულები მოეშორებინათ იქაურობას და თქვეს რაიმე უყოდ კაცთან მაგრამ თუ სასწაული განცხადებული იქნა მათ მიერ რა ქნათ როგორ მოექცეთ ამ ხალხს იმიტომ რომ განცხადებული სასწაული ახსოვდა მათ მიერ ანუ თვითონვე ხო ადასტურებენ რომ ეს სასწაული მოხდა მაგრამ გაგრძელება რა არის ნახეთ გაგრძელება ის კი არ არის რომ ირწმუნონ მე ამ სასწაულის შემხედარე კუდრეთი დამდგარი იესოსი და შეინანონ მათი საქციელი არა რა გააკეთოთ როგორ მოექცეთ რა უშველოთ ამ საქმეს არც იმ ადამიანის განკურნება უხარია არც იმ ჭეშმარიტებას არ უსწორებენ თვალს რომ ეს ნამდვილად ახსულდა და მოხდა რა გავაკეთოთ აი დარდობენ რა ნერვიულობენ ყოველთა შორის მკვიდრთა იერუსალიმისათა ჩანს და ვერ ხელგეწუფების უარის ყოფა ანუ ყველამ იცისო ვინც იერუსალიმში ცხოვრობს ყველამ გაიგო ყველამ დაინახავდა არ შეგვიძლიაო რომ უარყოთ ვერ ვახერხებთ რა არამედ რაითა არა უფრო ის განითქვას ერთსა შორის შინებით უთქმიდეთ მათ რაითა არა უთხრობდნენ სახელით ამით არავის კაცსა უფრო მეტად რო არ გავრცელდესო ეს ყველაფერი ხალხშიო და უფრო მეტი აჟიოტაჟი რო არ გამოიწვიოს იესოს სახელმა და არ გავრცელდეს ხმა იმის შესახებ რომ ეს ჭეშმარიტად აღდგაო მოდი შევაშინოთ ჩვენო მოციქულები რომ მართლაც არ ილაპარაკოთ ამის შესახებ და მოუწოდეს მათ დამცნეს ყოვლით ურთ არა სიტყვად არცა სწავლად სახელი და იესოისით აუკრძალეს მოციქულებს თავიანთი ჭკუით იესოს სახელით ქადაგება და
საულებოდა, ნუ შესაბამისად სასწაულებს ასრულებდა. ხოლო პეტრე და იოანე მიუგეს და ქვეს მათ, პეტრემ და იოანეს უპასუხეს. Უკვე თუ სამართალ არ წინაშემრთისა თქმე, თქვენი სმენაი უფრო ის, ანუ ღმრთისაი საჯეთ. თქვენ თვითონ დაფიქრდითო რა, რომელი უფრო სწორი იქნება ჩვენი მხრიდანო რა, თქვენი მოსმენაო თუ ღმერთის მოსმენაო? თქვენ რო დაგიჯეროთ, ის უფრო მნიშვნელოვანი იქნება თუ ღმერთს რომ დაუჯეროთ? რამათუ ჩვენ ვერ ხალგაწუფების, რომელი კი გვესმა და ვიხილეთ, ვითარმს არ ავიტყოდეთ. ჩვენ ძალებს აღემატებაო, რომ ის, რაც ჩვენი თვალით ვნახეთ, ის, რითი მოწმენს ჩვენ თვითონ ვიყავითო, ვიმის შესახებ არ ვისაუბროთ, არ ვიქადაგოთ და არ მოუწოდოთ ადამიანებს. ხოლო იგინი ამას ზედა უთქმიდესვე და განუტევნეს, რამეთუ ვერ პოვებდეს ვითარცა ტანჯნეს იგინი ერისამისთვის, რამეთუ ყოველნი ადიდებდეს ღმერთსა საქმისამისთვის. ესენიო იგივეს უმეორებდნენო და ბოლოს გაუშვესო, იმიტომ რომ მიზეზი არ ქონდათო, იმდენად ბევრი ადამიანი იყო მომსწრე იმ სასწაულისაო, რომ ეტანჯათო მოციქულებიო. მათი დატანჯვა უნდოდათ, სიბრიყვე, უგუნურება, ნუ აი არ ვიცი, არ ვიცი რა შეიძლება ამას უწოდო, მართლა გაოცებული. რამეთუ უმეტეს 20-ისა წლისა იყო კაცი იგი, რომელსაზე და იქნა სასწაული ესე კურნებისაი. 40 წელს გადაცილებული იყო ის ადამიანი, ვინც განიკურნავ. და როგორც გითხარით, ბავშვობიდან იკიჯდა. თაობები იცნობდნენ მას უკვე, მინიმუმ 2 თაობა იცნობდა მას. 40 წელს გადაცილებულ ადამიანს, რომელსაც უყურებდნენ წლების განმავლობაში, კელობელს, უძულურს, ადამიანს, რომელსაც საერთოდ არ შეეძლო თავის ფეხით სიარული. და როგორ იკურნება, უცებ, მათ თვალწინ. როგორ შეიძლება ამას თვალი დაეხუჭათ, ხო? ხოლო ესენი, ვითარცა განუტევნეს მათ, მოვიდეს თვისთათანა და უთხრეს მათ, რა იგი უდელთ მოძღვართა და მოხუცებულთა რქვეს მათ. პეტრე და იოანე დაბრუნდნენ სხვა მოციქულებთან და მოუყვნენ ეს ამბავი მოციქულებს, თუ რა მოხდა და რას ესაუბრებოდნენ მათ ღვთისმოწყვლები. ხოლო მათ ვითარცა ესმა ესე დანარჩენ მოციქულებს, აღიღეს ერთმა მათ ღმაი ღმრთისა მიმართ და სთქვეს: უფალო ღმერთო, შენ ხარ, რომელმან ქმენ ცაი და ქვეყანაი და ზღვაი და ყოველი რაი არც მათ შინა. მოციქულებმა ამის მოსმენებმა ხმა აღიმაღლეს ყველა მერთად და ლოცვა დაიწყეს. უფალთან საუბარი დაიწყეს. დიდება შეასხეს უფალს. და უთხრეს მას, რომ შენ ხარ, რომელმან ქმენ ცანი და ქვეყანა და ზღვაი და ყოველი რაი არც მათ შინა. რომელმან მამისა ჩვენისა დავით მონისა შენისა პირითა სთქუ სულისა მიერ წმინდისა, დავით წინასწარმეტყველს გულისხმობდა, რა თქმა უნდა, საუბრით ამ თქმელს. რა დაღიძრნეს წარმართნი და ეზრმან იზრახა ცუდი, ეს დავითს ჰქონდა და წინასწარმეტყველები თავის ფსალმუნში. მოვიდეს მეფენი ქვეყანისანი და მთავარნი შეკრბეს ერთად უფლისათვის და ცხებულისა მისისათვის. დავით წინასწარმეტყველს ამის გარდა დეტალურად აქვს ნაწინასწარმეტყველები ქრისტეს ჯვარცმა შემოძვირფასებოდა, ჩვენ ამასთან დაკავშირებით, როდესაც სახარებას განვიხილავდით, ვრცლად ვისაუბრეთ. მოგესალმებით. რამეთუ შეკრბეს ჭეშმარიტად ქალაქს ამას წმინდასა, ძესა შენსა ზედა იესოს, ამას უკვე მოციქულები თავის პირით ამბობენ, რომ ნამდვილად ახდაო ეს წინასწარმეტყველებაო, დავით წინასწარმეტყველისაო, რომ ჭეშმარიტათო შენს წმინდა ძეს იესოსო თავს დაესხნენო ეს ადამიანებიო, რომელსაც შენს ცხე, ანუ რომელიც შენ გამოარჩია ხსნელად, ჰეროდე და პონტიელი პილატე თესლებითურთ ერისათანა ისრაელისა. ანუ ახდაო ეს წინასწარმეტყველებაო იესოსო, საქმედ რაოდენი ხელმან შენმან და ზრახვამან შენმან წინასწარ განაჩინა ყოფად. ეს ყველაფერი შენს მიერ იყო
განჭვრეტილი და ნაწინასწარმეტყველებიო. დად საუფალო, მოხედენ თქმასა ამას მათსა ზედა და მოეც მონათა შენთა ყოვლითა განცხადებულებითა სიტყვად სიტყვისა შენისა. ეხლა შეგვეწიეო უფალო და როგორც ისი წინასწარმეტყველეო, ასევე ნაწინასწარმეტყველები გაქსო, რომ ჩვენ უნდა დავამოწმოთ შენ შესახებ და მოგვეციო, ძალაო და უნარიო, შეძლებაო ჩვენო შენს მონებსო, შენს მსახურებსო, რომ დავამოწმოთო ჭეშმარიტათო აღდგომაც ისე შენისა, რომ კადნიერად ვიქადაგოთ. განრთხმად ხელი შენი კურნებად და სასწაულებისა და ნიშებისა ყოფად, სახელითა წმინდისა ძისა შენისა იესოისით. შეგვეწიე უფალო, რომ შენი ხელი იყოს ჩვენთან უნდა შენი სახელით და იესო ქრისტეს სახელით აღვასრულოთო სხვადასხვა ნიშები და სასწაულებიო, რომ განითქვას ქვეყანაზე სახელი ძისა ღვთისა იესო ქრისტესი. და ლოცვასა მათსა შეიძრა ადგილი იგი, სადა იყვნეს შეკრებულ, როგორ ჩანს პატარა ისეთი მიწის დროსავით იყო, სადაც როდესაც ლოცულობდნენ, დააირსნეს ყოველნის სულითა წმინდითა და იტყოდეს სიტყვას ამას ღმრთისასა განცხადებულად. აღირსნეს ყოველნის სული წმინდით და ქადაგებდნენ ცხადად დაუფარავად უფლის სიტყვას. ხოლო სიმრავლის ამის მორწმუნეთასა იყო გული და გონებაი ერთ, და არცა ერთმან ვინ თქვის მონაგები მისი თვისად, არამედ იყო ყოველივე მათ და ზოგად. და კვლავ იმეორებს იმ სიტყვებს მოციქული ლუკა, აღმწერილი ამ ყოველივესი, რაც ჩვენ უკვე წინა თავის ბოლოსაც ვნახეთ, რომ მათ ყველაფერი ჰქონდათ საერთო, ყველაფერი ჰქონდათ ზოგადი, ძალიან დიდი სიყვარული და ერთობის სული ტრიალებდა მათ შორის. არავინ არ ამბობდაო, რომ აი რამეზე ეს ჩემია, ან ეს ჩემი არა. ყველაფერი საერთო იყო ამათვის. და ძალითა დიდითა ჰყოფდეს მოციქულნი წამებას ამას აღდგომისასა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა, და მადლი დიდი იყო მათ ყოველთა ზედა. ძალიან დიდი ძალით იყვნენ სულიერად აღსეულნიო მოციქულებიო, როდესაც ქადაგებდნენ იესოს აღდგომის შესახებ. და დიდი მადლი იღურებოდაო მათი ბაგიდან და მათი ხელიდან. მართლაც ისეთი სანატრელი პერიოდია ხო, აი რომ დაუკვირდეთ და ჩაუღმავდეთ ეხა ჩვენ, რომ გადავინაცვლოთ გონების თვალეთ იმ პერიოდში, როდესაც მოციქულები ქადაგებდნენ და როდესაც ესე სიყო იწყებდა ეკლესია თავის არსებობას და ფუნქციონირებას. და არავინ იყო ნაკლულევან მათ შორის, რამე თუ რომელნი იგი პოვნიერ იყვნეს სახლებისა გინა დაბნებისა, განხიდდეს და მოაქონდა სასყიდელი განსყიდულთა იმათ. არავინ არ იყო მათ შორის გაჭირვებულიო. იმიტომ რომ ვისაც ჰქონდაო რამე უხვათო და ზედმეტიო, ყიდიდნენო და მოქონდათო და ინაწილებდნენ ყველანი თანაბრად. არავინ არ ღორდებოდა იქ. არავინ არ ცდილობდა, რომ ზედმეტი აეღო, არა. და არც არავის არ უნდოდა, არავის არ ჰქონდა სურვილი, ყველამ კარგად იცოდა, რომ ეს სამყოფელი დროებითია მათთვის. და ეს აუცილებლად ჩვენი დღეს დასრულდება. ამიტომ ყველა იღებდა იმდენს, რამდენი ჭირდებოდა და პირიქით უხაროდათ მათ, როდესაც სხვას უნაწილებდნენ ისეც, ვინც უპოვარი იყო და ვისაც არაფერი არ ჰქონდა. ამიტომ ნაკლულევანი არავინ არ იყო. არავინ არ იყო გაჭირებული, რომ იმეს საჭმელი კლებოდა ან სასმელი, ჩასასმელი, სახლი, კარი, ყველაფერს ერთაი მართლაც საოცარია ხო, რაღაცნაირი ისეთი თითქოს ზღაპარივით არის მოყოლილი, რომ ზეციური სასუფეველის ანალოგი იყო თითქოს მათ შორის იმ დროს, იმ პერიოდში, იმ ხელა მადლი იღურებოდა ღვთისაგან. და დაზდებდეს ფეხთა თანა მოციქულთასა, ანუ იმ სასყიდელს, რომ ყიდიდნენ იმ თავიანთ სახლებს, კარებს, მოდიოდნენ და მოციქულებს აბარებდნენ აი ამ თანხას და მოციქულები ანაწილებდნენ შემდეგ უკვე თანაბრად ყველას. და მიეცემოდა კაცად კაცადსა, რაიცა ვის უხმდა. ყველას იმას აძლევდნენ, ვისაც რა ჭირდებოდა.
Ხოლო იოსებ, რომელსა ეწოდა ბარნაბა მოციქულთა მიერ, რომელი გამოითარგმანების ძე ნუგეშინის ცემისაი, ლევიტელი, კვიპრელი ნათესავით, ამას აქ უნდა დაბაი და განყიდა იგი და მოიღო ფასი და დადვა ფერხთა თანამოციქულთას. და ის სწორედ აი ამ მომენტიდან მეოთხე თავის დასასრულ შემოდის თხრობაში, შემოხავს ლუკა მოციქულს ბარნაბა მოციქული. ლუკაც და ბარნაბაც ორივენი 70-ანი იყვნენ, მინდა რომ გითხრათ და შეგახსენოთ და ჩვენ ბარნაბა მოციქულს არაერთხელ შევხვდებით კიდე მოციქულთა საქმის თხრობის განმავლობაში. ანუ როგორც ჩანს, მას ერქვა იოსები ადრე, შემდეგ მოციქულთა მიერ ეწოდა მას ბარნაბა, რომელიც ითარგმნება როგორც ძე ნუგეშინის ცემისა, როგორც ჩანს მისი ბაგიდან მომდინარე სიტყვა ძალიან ნუგეშინის მცემელი იყო ადამიანებისათვის, ამიტომაც უწოდეს მას ბარნაბა. და როგორც ჩანს ბარნაბა საკმაოდ შეძლებული იყო და გაყიდა მან თავისი მონაგები, ანუ ეს არის აი პირველი სახე ბერმონაზონული ცხოვრებისა, თქვენ იცით რომ მონაზონიც ერთ-ერთ აღთქმას დებს უპოვარებისას, ის ყიდის მას რაც აქვს, ურიგებს გლახაკებს და შეუდგება ქრისტეს. აი ბარნაბამაც ესე გააკეთა, მას აქ უნდა დაბავო, გაყიდა, აიღო მის სასყიდელი და მოვიტანა და დადო მოციქულთა ფეხებთან. აი ამით დასრულდა ჩემო კეთილო ადამიანებო მეოთხე თავი მოციქულთა საქმისა და ჩვენ შევჩერდით აქ და შემდეგ შეხვედრაზე უკვე გავაგრძელოთ მეხუთე თავის გამარტება. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას ყურადღებისათვის და ამასთან ერთად მინდა რომ მოგივილოცოთ თითოეულ თქვენთაგანს დღევანდელი დღე. დღეს გახლავთ თავის კვეთა იოანე ნათლისმცემლისა, ადამიანთა შორის უპირატესისა და ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანისა, ჩემთვის პირადად ერთ-ერთი უსაყვარლესი წმინდანისა, და ალბათ არ ვიქნები ორიგინალური. და როგორი უცნაურია ხო, ადამიანს თავი მოკვეთეს და ჩვენთვის ეს დღესასწაულია. ჩვენთვის დღესასწაულია, იმიტომ რომ ამ თავის მოკვეთით და მოკვდინებით მხოლოდ ფიზიკურად მოერიენ მას და შემდეგ მან უკვე ზეცი უსასფელოში გადაინაცვლა, სადაც ყოლა წმინდა ღვთისმშობელთან ერთად, როგორც ჩვენ ამას ეკლესია გვასწავლის და როგორც ამას უფალის თავად ადასტურებს იესო ქრისტე, ყველაზე ახლოს დგომნი არიან უფალთან და უფლის საყდართან და ყველაზე მეტი მეუხება და ყველაზე მეტი ძალა აქვს მის ლოცვას უფლის წინაშე. სწორედ აი იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღე გახლავთ. მე აღარ მინდა ახლა გადაგტვირთოთ და შეგახსენოთ თუ როგორ იყო ეს ისტორია. მე ვფიქრობ რომ ჩვენმა მსმენელებმა ეს მეტნაკლებად კარგად იცით, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ძირითადად ასე თუ ისე ეკლესიური ადამიანები გვისმენენ და ამიტომ მინდა რომ მოგილოცოთ კიდევ ერთხელ ეს დიდი დღე იოანე ნათლისმცემლის ზეციურ სასუფეველში გადასვლის დღე. თუმცაღა ნიშნად იმისა რომ ძალიან მძიმე რამ ჩაიდინეს ადამიანებმა, კონკრეტულად კი ჰეროდე მეფემ, ჩვენ ამ დღეს მარხვით აღნიშნავთ, ეს გახლავთ ერთდღიანი მარხვა და ღმერთმა შეგაძლებინოთ რომ სიწმინდე დაიცოთ. დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ უფალმა თითოეულ თქვენთაგანი და შეგიწიოთ იოანე ნათლისმცემელი. კარგად ძალდებათ.